მოგესალმებით ჩემო ძვირფასებო, მე ვარ ნინი და დღეს ჩვენ გვაქვს გემრიელი KFC-ის მუკბანგი, ეს არის ცხარე ფრთები. კომენტარებში თქვენ დამიწერეთ, რომ გვეჭამა ცხარე ფრთები და აი ისიც. ასევე მაქვს ყველის соуსი. ყველის соуსთან მიყვარს ყველაზე ძალიან მე ქათმის ფრთები. ასევე მაქვს მირინდა. მირინდა თითქოს არ მიყვარს, მაგრამ ფანტა არ არის სიახლოვეს, ამიტომ ცივდებოდა ჩვენი ფრთები და ფრიევასთვის გამოვიწერე და რამდენიმე ცალი შვებით ყაფუნე. და ჩემი საყვარელი ტკბილ მჟავე соуსი, რომელიც ძალიან მიყვარს. ყველის соуსი დიდი ხანი არ მინახავს და თუ კისადმე ვნახავ, აუცილებლად ვიყიდი. მაგრამ დავიწყოთ, ვერ ვხედავ. აი ასეთი ფრთა მიყვარს მე, ხორნაირია. ეს და პატარა ბარკალივით, აი ეს მიყვარს მე. პირველი ლუკმა იზე. როგორ მომნატრებია ეს გემო? მადლობა. ვინც დამიწერა რა ეს მეჭამა, მადლობა შენ. უზომოდ მიყვარს ფრთები. KFC-ს აქვს ბარკალიც, მაგრამ ბარკალი, სტრიპსი, ბაიცები. მე ვარ ფრთების ფანი. ეს არის პატარა ზომა, ანუ 5 კი არის დიდი, მაგრამ თვითონ არის პატარა ზომა, ესი 12 ცალიანი 5 კაც მივაცი 7 მე დავიტოვე. არ არის თანასწორობა, როგორც ხედავთ, ვინც გოჭია ის მეც ჭამს. მითხრა მწარია და მაგდენსაც ვერ შევჭამო. მაგრამ ის ისეთი გემრიელობაა, რომ რავი, ამის არ ჭამა არ იქნება. პირდაპირ დანაშაულია. საერთოდ რეკლამაშიაც უწერიათ ხოლმე. როგორც წესი სიმართლეს არ შეესაბამება ხოლმე. მაგრამ ეს არის გამონაკლისი. მართლა ლეგენდარული ხათამია. ხომაზე უწერიათ ლეგენდარული ხათამი. და მე ვფიქრობ, რომ ნამდვილად ასეა. ჩერი. პირის სრულიად მეწვის. ისეთი ცხარეა.
Free. ავიღოთ. Aliasai, mas ari მეორე ნაირი. მიკასისტები დავუდე. მე მიყვარს ფრთა. საშინელი ქარია. ბაუს გარეთ ვერ გაიყვან. კომენტარებში დამიწერეს. ესე იგი კითხვა იუთუბი შენთვის არის შემოსავლის წყარო თუ უბრალოდ ის რაც გიყვარს? ბუნებრივია, რა თქმა უნდა ორივე. ანუ მუკბანგები მაგალითად ძვირი ჯდება ეს და ასე შემდეგ სხვა რაღაცები აქედან გამომდინარე თითქმის არაფერი არ მრჩება ხოლმე მაგრამ ძალიან მიყვარს ამ პერიოდში როცა ყოველ დღე ვიღებდი და ხშირად იყო მაკდონალდსის და ესეთი ვიდეოები ამოქონდა თავის თავი და ძალიან უნიშნულო რაღაცა რჩებოდა ხოლმე მე ამ მუკბანგებს რო აღარ ვიღებდი და მივატოვე თითქმის ერთი წელი არხი თითქმის განულდა და ეხლა ფაქტიურად მინუსში ვარ რაცა საჭმელს ვიღებ მაგრამ რა თქმა უნდა ეს აიძროებითი როცა იღებ როცა ჭამ როცა ყოველდღიურად არის თავისას ანასაურებს ანუ შემიძლია ვთქვა რომ უფრო მეტად იმიტომ ვაკეთებ მუკბანგებს რომ მიყვარს ვიდრე იმიტომ რომ რაღაცა შემოსავალი მოაქვს სამწუხაროდ ჩვენს ქვეყანაში რეკლამა იუთუბზე არის ძალიან იაფი სხვა ქვეყნებთან შედარებით ამიტომ აი ასე თუმცა მე ვფიქრობ ეს დროებითია და გამოსწორდება რაც მეტი ვიქნებით მგონია რომ მით უფრო კარგი იქნება ჩვენი ანაზღაურებაც. ადამიანი ცოცხალი არსებაა და რა თქმა უნდა ჭირდება შემოსავალი. ნებისმიერ საქმე რომელსაც აკეთებს სურს რომ იმენ მოუტანოს შემოსავალი თუმცა არის საქმე რომელსაც ვერ იტან და აკეთებ იმიტომ რომ სხვა გზა არ გაქვს. ხო არის საქმე რომელსაც იმიტომ აკეთებ რომ ძალიან გიყვარს. და პლუს ბონუსივით არის ძალიან სასიამოვნო ბონუსივით რომ ზუსტად აქედან არის შემოსავალი და არ გიწევს საკეთო ისაც არ გიყვარს ჩემთვის პირადად საყვარელი საქმით მიღებული თანხა სადღაც 3 მაგად რო გადავამრავლოთ ან 4 მაგად
ანუ ხელფასი რომ მქონდეს 4-ჯერ და 3-ჯერ უფრო მეტი, ოღონდ ვაკეთებდი იმასაც არ მიყვარს. იმას მერჩენია მქონდეს 4-ჯერ და 3-ჯერ ნაკლები და მქონდეს ის რაც მიყვარს. ნუ აუცილებელი მინიმუმი და მქონდეს, რა თქმა უნდა, რომ ოჯახმა იარსებოს. მე ძალიან მიყვარს იუთუბი. არა მარტო გადაღება, ყურებაც. თავისუფალ დროს სულ ვუყურებ. და ზუსტად იმ კონტენტს, რასაც ვიღებ მე. ეს კონტენტი მიყვარს. საშინლად მიყვარს. იმის ყურება, როგორც ჭამს ადამიანი. ბავშვობიდან ძალიან მიყვარდა. როცა არ იყო ვაფშე ფანერი იუთუბი და ინტერნეტი ჩემთან წვდომაში ვუყურებდი ხოლმე პაპა ჩემი როგორ ახრაშუნებდა ალუჩას. მინდოდა რომ მეც ეგრე მიხრაშუნებ, მაგრამ ჩემთან არ გამოდიოდა და ვერ ხვდებოდი რატო და ძალიან ბევრჯერ დავუსვიკითხა. სანამ ბოლოს არ მითხრა რომ ესეთი ხრაშუნის ხმა იმიტომ აქვს რომ პროტეზი. და ძალიან იმედი გამიცრუდა. ვიფიქრებ, რომ მე ასეთი მრიალ ვერასდროს ვერ შევჭამ. და ხელი ჩავიქნიე. ეს უა მუკბანგებამდე. სანამ მუკბანგების შესაძლებლობა გაჩნდებოდა. და აი ისიც. ადამიანს რაც უყვარს იმ რაღაცას აუცილებლად იპოვეთ ამ ადამიანის ბავშვობაში. აი აუცილებლად. ნაყრდები უკვე. მე მაქვს მუკბანგი. KFC-ის ფრთების საცაი აქვს ვარ. ზუსტად ეს ზედამაცვია. და ვჭამ. აი მახსოვს რამდენს გონი ვარ შევჭამე. ლინკს დაგიტოვებთ. ექვსი ცალი ჩემთვის არის ის ნორმა, რომელსაც აი კარგად შეჭამ და კარგად ხარ. და ეს კიდე ზემოდან კიდე. მეშვიდე. ყველი соуსი არის ფანტასტიკა. ერთი ცალი соуსი 6 ცალზე მეყო.
შვიდზე. და ფოლში არ ვიცი რომელ ოთახში უნდა დავიშვათ მე რა თქვენ იმიტომ რომ აქ პირველ სართულზე ზუსტად აი ამ ფანჯრების წინ თამაშობენ ხოლმე ბავშვები და ისეთი ხმაურია ხოლმე და ჩემი ზემგრძნობიარე მიკროფონი ცოტა ყურსატკენი იქნება ეგეთი ვიდეოები ბოლო მუკბანგები ცხარე მუკბანგერები გოგოები ერთი თითქნა გოგოზის და უჭერს ხათმის ბარკალი და ასაღა ჩაიგებს პირში ბარკალს და ძვალი გამოაქვს ასაღაც დასპეცებულები არიან პროსტა ამაზეც ფრთაზეც ანუ მთლიანად ჩაიდებენ და ორი ძვალი გამოაქვს შო რა მხოლოდ პრაქტიკა საჭირო ჭამაშიც ძალიან გემრიალ ჭამე ძალიან ვისიამოვნე თუ ჩემთან ერთად თქვენც მიირთვით და ისიამოვნეთ შეგერგოთ და ლაიქით ვიდეო გამოიწერეთ არხი მიყვარხართ ძალიან კოცნით და მომავალ შეხვედრამდე. Пока!